ან ვინჩემ მიხეა? გამარჯობა ხო, ბატონო ბერნეტ. მე რეჯი ვარ. მე რა კრაკლეგი? მეგანი მიმყავს პაიმანზე. რაო? მეგანი მიმყავს პაიმანზე. რამდენი წლის ხარ, ბიჭო? 15-ის ბატონო ბერნეტ. დედამოწყნულო 30-ას გავხარ. პირადობა მაჩვენე. თან არ მაქვს ბატონო. თან არ გაქვს? ტრაკი მიაყენე მაკედელზე. მოვიდა აქ, მეგანი მიმყავსო. დარიანი თან გაქვს ხო? მაგს ღნერს ეწევი ბიჭო? არა, კიდე ჩემი გოგო დააბოლო მაკლეობით ხო? ერდენ, ნიგერ ვინა ეგ ტიპი? რეჯია. რეჯი ვინ ჩემი ყლეა? მოვიდა რომ მეგანი წაიყვანოს. რა გინდა ნიგერ? მოედი რომ ამის ქალიშვილი წავიყვანო. რა ქვია ბიჭო? რეჯი. ჩემისა გავიგე რომ რეჯი ქვია და გინდა რომ მეგანი წაიყვანო. რამდენი წლის ხარ? 15-ის. მოგიწმენ ბლია 30-ის გავხარ. ეს მაიკია. ხობეიცი? კი. იცი არა? ტრაქს ნუ მითამაშები ბიჭო, არ იცი ჩხუბი. მაიკ, მაიკ, დაი. მე მინდა ვიცოდე ამ კოტოს თუ გამოსდე ჩხუბი. ჩემი ძმეშვილი მიყავს. ეს მეგანის და ვერ დაიცავს, ვერ წაიყვანს. ეს მეგანის ნათლია, გასაგებია? ახლახანს გამოვიდეს. შეჩემა, ყველას რას უყვები მაკლეობას. ახლახანს გამოვედი ზონიდან და არ შევბრუნდები უკან. არ შევბრუნდები უკან. რა იყო ბიჭო, რა გჭირს? გეგონება ჩაისვარეო. იარაღია, ნუ მისმინე. ნიგერ მისმინე, ნუ მასწავლი ყლე ბავშვის წინ რა როგორ გავაკეთო. ალეგაც, მაგალი გამოყენებული ლუტაკრისის მსგავსი დედის ტუნელი ხარ ხო? Repau move bitch get out the way see you on the highway get fuck out of my way oy mike itokshi momismine chemi shvili ak iqos 10 saatze tu 10 saatze ak ar ikneba mankanashi uziwar da detashenis gasajimvad moldivar datenili da amdgari gasagebia gasagebia reji da moxteba dedi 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 shenis tqna ay ege moxteba qlekats markus vay me reji shvilo ktkhova patio chems kmars da mis utvino megobars reji shvili khar ki kho da egre darchi shimaoba gamoritskh hey tsteli tarandi momtsans gixteba gatsdan tsoli khar bicho ara ginda ara ser hey kai dro ataret patara aba tkueni tsit